Vice კუთვნოდა საქართველოს 2013-2012 წლებში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წიგნის პრეზენტაცია გამართა. Ნოველის ჟანრში აგებულ გამოცემაში, რომელიც ორგანიზაციამ ჟურნალისტ პორ რიმფთან ერთად დაამუშავა, იმ ბიზნესმენებისა და კომპანიების შესახებ არის მოთხრობილი, რომლებიც თითქმის 10 წლის განმავლობაში სოლიდურ წილებს ფლობდნენ ტელეკომპანიებში, კომუნიკაციის საშუალებებში, სარეკლამო ბაზარში, ნავთობის, ფარმაცევტიისა, სასარგებლო წიაღისეულ სათუ სხვა მნიშვნელოვან კომპანიებში. Წიგნში ასევე საუბარია აღნიშნული კომპანიების კავშირებზე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. Ინტერნეტის თავისუფლება ბინა კონტროლებს საქართველოს ტელეკომუნიკაციებისა და ინტერნეტ სექტორს. Წიგნის პრეზენტაციასთან ერთად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თემაზე ანგარიში წარმოადგინა. Ანგარიში ძირითადად აბონენტთა შესახებ პირად ინფორმაციის დაუცველობაზეა საუბარი. Ჯერ კიდევ არჩევნებიდან ორი თვის შემდეგ ჰქონდა ინფორმაცია, რომლის საშუალებითაც ჩვენ საუბრობდით, რომ ჯერ კიდევ ჰქონდა შინაგან საქმეთა მინისტროს თხოვნა და ტელეკომუნიკაციო კომპანიების ინფრასტრუქტურას და აქედან ამის გავლით მომხმარებლებს მოეცემს, შეიძლება დაასწროს, რომ ამ მხრივ ძალიან ბევრი პრობლემური კლავს პრობლემას წარმოადგენს და რომ ამ მხრივ საკანონმდებლო კუთხითაც არის ძალიან ბევრი ხარვის და ჩვენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაიწყო მუშაობა, რომ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც ზუსტად ამ ხარვის აღმოფხვრას ისახავს მისნად. ჩვენ გავანალიზეთ დაახლოებით 300 ყველაზე დიდი ქართული კომპანიების მართულობის სტრუქტურა, ფლობელობის, მესაკუთრეობის სტრუქტურა. ძალიან ხშირად ამ კომპანიების უკან იდგა სხვა კომპანიები. შემდეგ ამ კომპანიების უკანაშვილოდ იყო ფიქტიური კომპანიები, რომელიც დარეგისტრირებული იყო ოფშორულ ზონაში. ეს სიგნი არ არის ამ პროექტის სხვა დასრული. ჩვენ გვეგმავთ დაახლოებით 12 თვის შემდეგ, შეიძლება ცოტა უფრო დიდი ვადის განმავლობაში, მეტი შემდეგ გამოუშვით ამ წიგნის სხვა ახალი რედაქცია, რომელიც მოიცავს უკვე პერიოდს 2012 წლიდან.